Prindebit pirdapir eterši, es arī mtavari msoplioši Meika Kvasitadze var da meore blokši Kvavs Gianodia, Ilie Sakhmetsepo Universitetis profesori Georgi Butikishvili, Rus Butikashvili. Papatie Georgi, rusuli hibriduli omis uklevari da Nino Evgenidze ekonomikuri politikis klevis centris khemzvaneli kha. Shen Nino sakhi ar gaxsos sva centris khemzvanelat ro gamovatskhadi, ase ro. Shedis profesorat gamovatskhadi, ase ro. Politikuri mezierebe. Va, gvaris gvarshi erti aso sheslo gvapatie. Moklet, kho, me vfikrep ro zalyan saintereso diskussia gkonda tsina natselshi da minda ro es diskussia gavagrzelot da ak ragatso upro Iran a tăiat și opra săcarțoală de la paracopit, dar rezoluții s-ar mica baza, dar rusetei s-ar xane baza rezoluția și, dar și șebze. Echa minte oprost, oprosărte și oriso perspectivă de șebhe do timasrat Ucraina și xteba. Magram Iran minte David otro cava grzelot logicurati sazri, ritet stavam tarot bat azakarei sultan. Ruseti, anu, ideertul mi-a ჩვენ mai urabil să auxnaro, este nat o zgapartu e bari, rasa cu ureliam, holot sababi, imisatui sro manragat, sababi i povo, se ihlam, concretul moment și roș, și aici ras, Ucraina și maz, irvel rixim, tavari amuțana aux, putins, da piradat putins ro tavisi, mem cu idreoba, tat ovos, rogurz rusuli, mi-ți abis gama ertianeblis, da ez idia, manchamu aliba, tot erta, hobit erti. Celestin, mi se eseși, romă esezat scuela, e hat sobilim culevari, da politicosit, e hat nobar, de sa ta analizeps, rusatis politica, putinis politica, s-ma sunda Ucraina, Belorusia picrops roștantka, da e hat ucrainis roștantka, da da se ertu tavis karșemo, șeknas, este ti autoritarului, martuelebis, da lojaluri, vasaluri, da mugi, vasalebis, a hat ar galiru, amit Putinismi, da tavisi martvoloba gadarchinos. Magram, eha sabolo jamshi, bada Zakareishvili ambobda ro miigo ai Belarusi, ki Lukashenko misia magram Belarusi khalkhi, tavis uplebistvis mebzoli khalkhi kho anti-rusi, anti-putinisti gakhda. Ukrainashi kho saotsari ese ganqobebia da kide da kide upro rasakurvelia zlierdeba da albat piks miaghtsavs tu omi martvlas daiqo. Ai Qazakhetshits ki esete anti-rusuli ganqobebi, Somkhetshits kvat. Anu es კალი უკმაყოფილო პუტინიზმით უკმაყოფილო მეზობლების იზრდება. Პლუს ეხა გადავიდა ჩიდა პოლიტიკაზე, ხო? გამოკითხვები სადაც არ ვნახე, მოსახლეობა ამბობს, რომ არ გვინდა უკრაინა, ჩვენი ძმები არიან, არ გვინდა უკრაინასთან ომი. Ანუ ომის გამართლება პუტინისთვის თვითონ ომის გამართლება რამდენად შესაძლებელია? Ნუ ყირიმი გასაგებია იქნა დაკავებული ყოველგვარი სხვერპლის გარეშე, მაგრამ ამას ძალიან დიდი ხალ ამერიკელი პენტაგონის წარმომადგენლებიც ამბობდნენ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე ესეთი სხვერპლის ოდენობით ძალიან მძიმე ომი, ხო? Აი შიდა პროპაგანდა, გიორგისაც მე ვკითხო, იმიტომ რომ პროპაგანდაზე მუშაობს. Აი რას მოდი გიორგიდან დავიწყოთ, აი რა იქ რა ხდება? Și de propaganda și. Mă să mă uit colas. În primul rând, și David Scotichitanov, este azi Putinis omi. Da, este azi politicul elitis omi, dar acum o să hlăbiș omi. Nu, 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 elitis omi țara, revitor elita plus cargaus. Plus ați cargaus, chiba, dar mă gândesc azi Putinis omi, dar mi-s mizgar și mă vin Putinis cmnita, dar im teo, im pasam hedro teoretic, o să vii, ci trata Didi Rusetis teorie, țeren, dacă mi-a dat celeben, imati omi, anu, Ruseci de dihane halt sa rusmen, ho vicit. Și să bam să te zara, i-a musaval tertil halt rasurs, rasurs. Dar propaganda, sore tikitan midistrom, NATO partov de ba, NATO avicroveps, ruseci, anu, ish ragat sa sa cilo video trat gaur, cel dar uci na hez tuara, kale birot kane, da, NATO scapar. Ho, nu, es ar NATO bi pui sac, nu, sta amit o vidule bulivat, vi pritol. Es sa cilo, ikos, ma realuat, es ar ish narativ, diskursi, snatili, razet, ishini Moskovši, ma ruseci mușau, men, ar celeben, da. A esmă ga imidžinu, sa nu Putinis survili shoari, sa zuka doba shoari, sa es oboltu sa se iho bolo period, ce arăt ruseti aris heli suplebaș. Ho, ai ha, ძალიან საინტერესო, ყველა analiticosi seriozul, imazi ambobs, rog, ertis mhriv ruseti, imdeni ძალის mobilizeba ga gaita Ucraina standa, i givet kwa pentagonul, rog, armă udgeneli ძალების, რომელიც sul maștabian, șeceres tu se arim, zad ruseti, ucrainist, tu se halve, meores mhriv, ganswab, dore, tu se tot hvadi, lidan, amazi economisti, certa, ho, araris, anu, televizie, bi arabă, bro, omic, heba, da propaganda, omis, harda sa cerat armim dinare, ops.
Ho, nu mi-ați trăit. Nu urubas, cum nisa, nu. Rogeri, tu ești axnaro, argada utrotia, putis rak. Nu, ce ai tot teli, ravici, soplio, așa comentatorul ești stilul, ga muicino, al putinist, au și rahteba, da, apireps, omstuar, apireps, antavida nu e apireps, da, tuara, da, nu, titkos, nu, i se tista bestile bacaris rom, ai coela persa, ketepsi, mistvis rom, i picron rom, gare ti picron, aș tu cat. Uchoelebma rom napirebs oms da ragats amit zetola muaxtinos, magram saxlshi aramzadebs khalks. Kho. Oshkhveshi is rasats akhla aketebs Putini. Kho, aseti rami arasdroys ar gauketebia tskhadia, nu. Putini mainc tsarmatebuli iqo, nu misi sakutari as tvkat interesevidan tu gamovalt, rodesats is iqenebda ragats isusteebs sva kveqanashi. Ragat șans, Paul Obrada, im șans, ascult, Irenebda merit tavistvis. Da, ragat, ascult, tundat, orietas vatel, sakartveloșian, orietas hotmetel, ascult, Ukraina și ho, nu, sakartveloși, realura tarsebo, ori regioni, sadat, nu, imat mashoreul, sarundat, ascult, sakartvelo, stand hopna, realura tada. Am izgamuche neba colțis șeile. Aseve, irim și da. Donbasi, realurat, fagan cu bebia, vidre cu ucrainii, fanatile și da. Așa că am euromaidanis momenti gamuichena. Ho, azahet shift, cu atic realurat, și da, da, perispireba mohda, da, ragacnairat, gamuichena, și da, perispireba. Da, carana iri, sai caraperi arhdeba, garda imisarom, ucep. Putin s-a axendat rom, uite Putin i-a brăzit de NATO să titcos. Tu ai NATO să tară periacadia, tu să tară gău că trebuie. Da, la mis David căs ruseti de cine te fi croben de iti tădat. Da, axendat fro, cine te kiera mevar a gerda, ce mom credit. Stil și mai exact. Hoț, coragat, așa rom. Ra, ra, rasa că te Putin i realurat. Ki, șeile ba, șei ras, vergam vahla ravici. Vom ravi experti tulis romeșez de belia. Da, Handahan Gonia, Ruki, Agacha, Shel, Metargam, Uric, Haurat, Haunda, Realurat, Magram, Rasunda, Miachtio, Sabolo, Jamši, Anu, Akamde, Putin, Ardaupria, Asetkat, Samhedro, Gzit, Ar, Šečila, Iset, Adgila, Sadac, Ruseti, Aktiurat, Eđavrebat, Asetkat, Das Zult, Ho, Ismains. Ragat și set regiunea și ședis, sadat, ragat, harda cerea. Ucraina, Ucraina, Sorieta, tot hmetic, lis, șeceris, asept, cu at ședegi, cu ucrainis, gadam tereba, șeile, băi, cu at. Hor, Ucraina, rasode, s-ar copila, asept, s-ar sahat proda sau lui, tu ar ce-au fost, ragat, că mista sau lui nazil, stahla, este misi da sau lui nazilis, Ritorica, gahta sa este ucrainul ritorica, nu antirusul, da, proda sa lui ritorica, da, ezga, aketa, storit Putin, ma ureta, tot hmeclit, lis șecerit, asta cu Hoda, esaris realuri vitare, asta cu picrofru, kibaton, cu at, șeicra, mare, mere ras, izam. Sau, ai esaris. Da, ica, webs, da, ragat, ravici, ma vel, vol. Bagaz, scoate, scoate scenare, biara, ras, izaus, ragat, și ele bas, vaze, mi s-a slăbit, ragat, ho, ragat, să șeiz le barat, ca unde, ca ake, tot, anu. Ragat, mai rata, is rasa acces, asta tu ise practicul la acces, Donbas region, is tot aga apartovo, san ragat, sa magra. As, iseti, Marta Donbasi, Meran, dar tu vas vermi, aga, nu, Ucraina. Ho, anu, pirikit, că gamodis, ragat, cuen gan, gan, soi, tu pro, naclebat emoțiura, tu urebe, n-am teritoriul sakit, Ucraina le bihșirat, nu știu, nu știu, Didi Kuehanada, Donbass, Dahimiro, Dakargon, nu, Samagiotis, Ucraina, Ucraina, Ligahteba, Sekvada, Ragat, Zogi, Amasi, Ragat, pozitivul Haresaski, Hedav, Stumsarat, Kaunahla, oficialul Taravin Artemov, Sekvada. Magram, Ragat, Tvirtit, Suproi, Hopra, și da politic, și am deni prorusul Adganskovi, nu, agar, prorusul, lobby, agar, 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 agar,
მოსავლით, აი ეს პრორუსული ლობი და ანუ დონბასი, ლუჰანსკი და დონეცკი უნდათ რომ შეიყვანონ როგორც დამბლოკავი მისი საგარეო პოლიტიკა და ამით მოახდინონ გავლენა შიდა პოლიტიკის ცვლილებაზე. მაგრამ ეხა ძალიან მნიშვნელოვანი იყო საერთაშორისო პოზიცია. პირადად მე მაგალითად აღფთოვანებული ვარ ბლინკენით და ვფიქრობ რომ ბლინკენის ცოდნა ხა მისი ბლინკენის ინტერვიუები ადრე მინახავს მას აქ ძალიან კარგი ცოდნა რუსეთის და ეს რუსეთის და პუტინიზმის ცოდნა მას ძალიან გამოადგა რომ აბსოლუტურად სწორი პოზიცია და სწორი მესიჯები ქონოდა აი ულტიმატუმებზე რომელიც მას წაუყენა პუტინმა ამიტომ თქვა და არ ვეთანხმები პატა ზაქარიაშვილის მარტო სისტემა ძალიან მნიშვნელოვანია სისტემის სათავეში ვინ დგას და ყოველ შემთხვევაში მე მგონი გაუმართლა ცივილიზებულ მსოფლიო ჯერჯერობით ასე ჩანს იმედი ეხა მე არ ვინანებ ამ სიტყვას რომ ბლინკენი ანუ ესეთი მნიშვნელოვანი გზავნილი იყო ბრიტანეთიდან ანუ და სხვა ქვეყნები და კანადა ნუ გერმანიაზე მე ვილაპარაკებ იორგი ცალკე როგორც გერმანიის სპეციალისტი მაგრამ აი ნინო რამდენად მნიშვნელოვანია ის ანუ რამდენად ერთიანი გამოვიდა ეს პასუხი რაც ეხა ჩვენ ნახეთ ეს ულტიმატუმზე, პუტინის ულტიმატუმზე. ხო, მითხრით რა მე მგონია რომ სანამ ამერიკის შეერთებული შტატები ამ დალაგებულ პოზიციამდე მივიდოდა, მანამდე ცოტა არეულობა იგრძნობოდა ამ პოზიციების შეჯერებისას, თვითონ სახელმწიფო დეპარტამენტსა და თეთრი სახლის და უშროების საბჭოს ასე ვთქვათ ფრთებს შორის. მოკლედ ბოლოს სალივანისა და ბლინკენმა. ამიტომ ეს ძალიან თვალშისაცემი იყო ეს ასე ვთქვათ დაპირისპირება ამ რუსეთის როგორ გამკლავებოდნენ და როგორ შეეკავებინათ რუსეთი ამ პოზიციებთან მიმართებაში, მაგრამ ის რაც აბოლოო ჯამში სახეზე გვაქვს მიუხედავად იმისა, რომ იქ რაღაცა შეცდომები შეიძლება მოხდა ყოველას მხრიდან დაშვებული, სანამ აი ამ რაღაცა კოალიციას და ერთ აზრზე მოიყვანდა პარტნიორებს და ასე ვთქვათ მთელი სხვა ქვეყნების ასე ვთქვათ მთავრობებს ბაიდენი, მაგრამ საბოლოო ჯამში ის პოზიცია რაც ახლა გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანია, მოახერხა ამერიკის შეერთებულ შტატებმა რამდენიმე ქვეყნის გამოკლებით ასე ვთქვათ, მაგრამ მთავარი ძირითადი წარმართველები ვინც არიან ამათი გვერდში დაყენება და იმ პოზიციის გამოხატვა, რომ ისინი მომავალშიც გააგრძელებენ უკრაინის მხარდაჭერას იარაღით და რა თქმა უნდა ეს რაღაცა დონეზე შემაკავებელი არის ნამდვილად პუტინისთვის, მაგრამ პუტინის მთელი არსი იმაში მდგომარეობს, რომ ის არ ექვემდებარება იმ თანამედროვე პოლიტიკური ასე ვთქვათ თეორიების და ზოგადად სახელმძღვანელოების ასე ვთქვათ ნორმებს და მიდგომებს და ის როგორც როგორ გითხრათ განგსტერული სახელმწიფოს ლიდერი, რომელსაც ბოდიში და ფეხებზე კიდია სხვა ქვეყნები. და მარტო ძალას ატეს, მარტო ძალას და ეს ძალა თუ აჩვენა. დიახ, ზუსტად იქცევა როგორც აი მაფიის ხელმძღვანელი, იმიტომ რომ ცდის ყველაფერს, რისიც დაც და გამოცდაც შეიძლება, ამიტომ რა დევს პუტინის თავში, მე მაინც მგონია რომ აუცილებლად ალბათ რაღაცა სამხედრო მანევრებს ყველა ვარიანტში ექნება ადგილი, იმიტომ რომ ეხა მარტო შესაშინებლად 100,000 კაცის მობილიზება უკრაინის საზღვარზე, ვარც ისეთი ასე ვთქვათ ადვილი ამოცანა არის და მარტო შეშინების ასე ვთქვათ ამოცანა შეიძლება არ იყოს ამისი მიზანი. ამიტომ აქ კიდევ ერთხელ ჩემი აზრით ის ფიქრობს ჩემი წარმოდგენით რომ სხვა ქვეყნების ევროპული ქვეყნები მაინც საბოლოო ჯამში თუ ეს ომის ასე ვთქვათ რეალური ტრაგიკული ფაქტი დადგება უკან დაიხევენ და აბსოლუტურად ვეთანხმები ზელენსკის პოზიციას რომ რატო ელოდებიან სანქციების დაწესებას პუტინის ან მისი ხელისუფლების წინააღმდეგ, იმიტომ რომ ყველა საუბრობს რომ 100%-იანი შეიჭრება ასე ვთქვათ იმაში უკრაინაში, იმიტომ რომ თუ ყველა ვიცით რომ შეიჭრება, თუ ყველა აკეთებს ასე ვთქვათ თავიანთი საელჩოების და ოჯახის წევრების და თანამშრომლების ევაკუაცია კიევიდან, მაშინ რა უშლის ხელს რომ ეს სანქციებიც იყოს შემოღებული, იმიტომ რომ იქნება კიდევ ერთხელ ერთი შემაპრკოლებელი ასე ვთქვათ დაპრკოლება იმისთვის რომ არ მოხდეს სამხედრო თავდასხმა უკრაინის წინააღმდეგ. მაგრამ მე როგორც ვიცი ხალხის ასე ვთქვათ შიდა ასე ვთქვათ პოზიციები და კი იყო იქ განცხადებები იმასთან დაკავშირებით რომ რაღაცა პანიკა გამოიწვია ამან და ბანკებში და სხვადასხვა მიმართულებებით ხალხი ცდილობს რომ რაღაცა თავი გადაირჩინოს, მაგრამ პოზიცია არის ძალიან მებრძოლი, იმიტომ რომ
ძალიან ბევრი მეგობრები ყავს ყოველას უკრაინაში, სხვადასხვა რეგიონებში და ისინი ამბობენ, რომ ხალხი როგორც არასდროს, თვითონაც გაკვირვებულები არიან ამ ყველაფრით, არიან ძალიან ერთიანი, შეკრულები და თვლიან, რომ ისინი გაითვალისწინებენ ყველა იმ, ასე ვთქვათ, შეცდომას კი არა, უფრო რაც საქართველოსთან დაკავშირებით მაშინ მოხდა და ამ შეცდომების გათვალისწინებით შეეცდებიან, რომ გააჩერონ რუსეთი უკრაინაში, თორე რუსეთის მიზანი ეხა ის რო არის, რომ შავ ზღვაზე ჩამოაფაროს რკინის ფარდა, ამაზე ძალიან ბევრი საუბრები მიმდინარეობს და მე მგონი არახალი არის და ჩემი აზრით ფიქრობ, რომ აი მართლა ვინდა ახამხამებს პირველი თვალს, იმაზე არის დამოკიდებული თუ რა მოხდება უკრაინაში, რადგან გახსოვთ საქართველოშიც, აი სანამ შეჭრა მოხდებოდა და საომარი მოქმედებები დაიწყებოდა და რატომღაც მთელი დასავლური სამყარო მე იმას იმეორებდა, რომ ჩვენ წამოვეგეთ პროვოკაციაზე, ჩვენ არანაირ პროვოკაციაზე არ წამოვგებული ვართ და ეხლაც ის ზუსტად ცდილობს როგორც საქართველოში ამ კარტის გათამაშებას, რომ აი ჩვენ არ დავიწყებთ პირველი ომს, მაგრამ თუ იქ რაღაცა მოხდება, ჩვენ უპასუხებთ აუცილებლად. ძალიან გავს ეს ქართულ სცენარს და ამიტომ ჩვენ დასავლელ პარტნიორებსაც მე მგონი საკმარისი გამოცდილება და მაგალითი აქვთ იმის მიღებული, თუ როგორ უნდა მოიქცნენ. ეს არის ძალიან საინტერესო თემა და განხილვის თემა და ხა ჩვენთვის ყველაზე ცნობილი კულტ ვოლკერი ამას, რომელიც იყო უკრაინაში სპეციალური წარმომადგენელი და ქართველებს კარგად ვიცნობთ, იმიტომ რომ ხშირად არის საქართველოში მანკეშენს მიერ მოწყობილი კონფერენციის ფარგლებშიც. ხო, ჩემი მართლაც იცი. კურტი ამ სწორედ ამას ამბობს, რომ კი მანამდე უნდა იყოს სანქციები დაწესებული, სანამ დაიწყებს რამეს, რომ შეაჩერო ამით. თუმცა ამ სწორედ ეს დისკუსია იყო ამ ამპურთან, ვოლკერი იყო და იყო რიოდგენი, ერთ-ერთი ყველაზე საღი გერმანელი პოლიტიკოსი, მაგრამ რიოდგენმაც კი თქვა და ამაში არის გარკვეული რაღაცა გონივრულობის მარცვალი, რომ ეხა თუ ჩვენ დაუწესეთ სანქციები, გეთანხმებიო, მაგრამ შეიძლება ეს გახდეს საბაბი იმისთვის, რომ დაიწყოს ეს საბაბად გამოიყენოსო და ასე ჩათვალოსო, რომ დაგვესხენ თავზე. ხო, ეს საინტერესო დისკუსია. უბრალოდ მანამდე მინდა გერმანიის პოზიციაზე, ხა გერმანიას ასეთი თავდასხმა, ასეთი ცუდი პრესა არასდროს არ ქონია, მე მგონი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. ხო და თვითონაც ხა შიგნიც არის ამაზე წინააღმდეგობა. პრაგმატიზმი, ანუ ეკონომიკური მოგება გეოპოლიტიკურ სტრატეგიაზე მაღლა დააყენეს. საინტერესოა გერმანიის პოზიცია, უბრალოდ არ უნდა გაგკვირვებოდა, მაგრამ ცოტა შორდა რომ დავიწყოთ, შემარმე ვეცდები მოკლედ თქვა, რუსეთის უკრაინას 2015 წელს, როდესაც მინსკის შეთანხმება მიიღეს, ფაქტობრივად შუბლზე იარაღ მიდებულს მოუწია ამ მინსკის შეთანხმებისთვის შეთანხმებას დათანხმებოდა. და მას მერე ნუ გავიდა ნუ 6 წელი და დგას საკითხი, რომ რუსეთს კლავს სურს, რომ მოუბრუნდეს მინსკის შეთანხმებას. რას გულისხმობს ეს მინსკის შეთანხმება, ხო? ანუ ლუგანსკი და მთლიან დონბასი ბრუნდება, იღებს სპეციალური ერთეულის ფუნქციას, რომელსაც აქვს ვეტოს უფლება, ანუ დაბლოკი, საგარეო პოლიტიკის დაბლოკი, ანუ მთლიანად უკრაინა ექცევა ისევ რუსეთის გავლენაში, ანუ საქართველო თქვით რომ მის გავლენის სფეროშია, ბელორუსია მის გავლენის სფეროშია, სომხეთი მის გავლენის სფეროშია და რჩება ერთადერთი რაღაც ბასტიონი უკრაინა, რომელშიც ვერ ბოლომდე ვერ შევიდა და ვერ გაითავისა, რომ საგარეო პოლიტიკური კურსი მთლიანად შეაცვლევინოს. ეს დისკურსი მთლიანად გადავიტანოთ ახლა გერმანიაში, რომელსაც აქვს ენერგო დამოკიდებულება რუსეთზე და პირველივე შეხვედრის შემდეგ მინისტრთან, ბარბოკთან ჟურნალისტი საუბრობს და ბარბოკი აკეთებს ესეთ განცხადებას, რომ დონბასის რეგიონში ჰუმანიტარული კატასტროფა, ამიტომ ჩვენ რაღაცნაირად უნდა დავარეგულიროთ ეს ამბავი და უკრაინასთან დავიწყოთ მოლაპარაკება. ამიტომ რომ გერმანიას და საფრანგეთს ძალიან კარგად ხვდებიან, რომ რუსეთთან მოლაპარაკება არ ღირს, ანუ ერთადერთი ვისთანაც შეიძლება მოილაპარაკონ არის უკრაინა, ანუ ისევ უკრაინას უნდა აიძულონ განიხილოს ეს ფორმატი და ეს ჩაფხუტების გაგზავნა მე მგონი ძალიან დიდი შეურაცხყოფა იყო ამ პირობებში. ხადია შეურაცხყოფა, მაგრამ აქედანაც გავიდა, ანუ ის გამოვიტანო დასკვნა, რომ გერმანიის 40%, ანუ ევროპის 40% და მათ შორის გერმანიის კიდევ ცოტა მეტი არის დამოკიდებულია რუსეთის ენერგო რესურსებზე, ანუ რუსეთმა სიტყვაზე რომ გაზი გათიშოს, ან მათ დაახლოებით 3 კვირა ეყოფათ რეზერვები, ანუ რეზერვი არ აქვს. ცხადია, გერმანიამაც იცის და რუსეთმაც იცის, რომ ეს არ მოხდება. ხო, თუმცა ბლინკენმა თქვა, რომ
მუშაობთ, რომ ეს რეზერვები გადაიტანოთ, მაგრამ მასაც ჭირდება დრო. და ეს დაიწყო ჯერ კიდე მაშინ ენერგიაბაუმა, როგორც ყვა მერკელმა ბევრი რამ კარგი გააკეთა, მაგრამ ყველაზე ცუდი გააკეთა ის, რომ ატომური ელექტროსადგურები დახურა და ამით გაჩნდა სწორი. მერკელს არ დაუხურია, სხვათა შორის საზოგადოებრივი, ხო, საზოგადოებრივი აზრი მოამზადა თავის დროზე. სხვა და სხვა ექსპერტები, სხვათა შორის გერმანიასთან დაკავშირებით ამბობენ, რომ აი მეორე მსოფლიო ომიდან მომდინარე გერმანელებს აქვთ რაღაცა კომპლექსები რუსების წინაშე, ანუ რაღაცა დანაშაულის გზნობის შედა. თუ ინმეს მიმართ დანაშაულის შეგრძნება უნდა ქონდეთ, ეს არის უკრაინელი ხალხი და ბელორუსები, იმიტომ რომ ერთი მოსა ყველაზე მეტი უკრაინელები და ბელორუსები დაიღუპნენ მეორე მსოფლიო ომის დროს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ესეთი გამართლება ზოგადად აი ამ შროდერიზაციის პოლიტიკის არის ძალიან დამღუპველი და ეს გერმანიას მე ვფიქრობ, რომ კარგზაზე ვერ გაიყვანს ვერანაირად. ორი წუთი დაგხვდებოდა თქვენ შეაჯამეთ დასავლური რეაქცია და მე ნუ მე რაღაც რო საუბრობ რო ახლა არ ვიცით პუტინი რა ისამს და რა უნდა და მე მაინც უწმინდა გუმანის დონეზე და რაღაც მივაწვევი და ნახავ რა გამივა. რა გამივა უკრაინელებთან, რა გამივა დასავლელებთან, რა გამივა გერმანელებთან და ასე შემდეგ. და თუ ამ ასე შევხედავთ, მაინც ჩემი აზრით ეს რეაქცია მისთვის უნდა იყოს არასასიამოვნო და იმედ გამაცრუებელი, იმიტომ რომ კი გასაგებია ახლა გერმანიაზე მართლა ასე ვთქვათ ის მოლოდინი არსებობდა, რაც მოხდა სინამდვილეში, ხო არ ქონდა ახლა იმედი რომ გერმანია მაგრამ დადგება, მაგრამ ნუ გერმანიას ნატოს წევრია და ნატომ მიიღო ეს განაცხადება, რაც მიიღო, ხო, რომელიც საკმაოდ კაცრია და გერმანიის ვეტო შეეძლო გერმანიას. ანუ ის რომ გერმანია სწორედ ამ საკითხის გამო ასეთი დიდი ზეწოლის ქვეშ აღმოჩნდა, ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ, ხო, ესეც ერთ-ერთი შედეგია, ხო, ამ რუსეთის ამ აქციის. ბოდიში მეუბნებიან რომ უნდა დავასრულოთ, ხოლეს ანუ პრობლემა იქნება უკვე რეკლამის მომწოდებლებთან ერთი წიანდადება თუ ანუ ხო თუ ომს დაიწყებს რუსეთი, ეს იქნება მცირე ომი, ლოკალური ომი, რასაც თვითონ ეძახიან და ისევ როგორც 2015 წელს მოხდა, აიძულებინებს დასავლეთ ეს ომი მალე დაასრულონ და მოაწეროს ხელი ანახოთ. ხო, ეს არის, ეს უფრო პესიმისტური შეხედულება. ხო, ოპტიმისტური არის ის, რომ რაც ბატონო გიამთქვა, რომ უფრო ესეთი მყარი და ძლიერი პოზიცია დახვდა რუს დასავლეთისგან, ვიდრე მოელო და ნახოთ, რა ხოთ რომელი უკრაინელი ხალხი შეაჩერებს პუტინის, ასე ვთქვათ. კი ბატონო, უგმესი მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა ჩემს მაყურებელს და ამით დაგემშვიდობებით.